ზუგდიდი თვითმმართველი ქალაქი გახდება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა კანცელარიის თვითმმართველობებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ცვლილებები ზუგდიდელებთან ერთად განიხილეს. თვითმმართველობის კოდექსი მთავრობამ 30 ოქტომბრის ხტომაზე დაამტკიცა, საკომიტეტო განხილვა კი საკანონმდებლო ორგანოში უახლოეს მომავალში დაიწყება. პროექტის მიხედვით ქალაქი ზუგდიდი ცალკე უნდა გამოიყოს როგორც თვითმმართველი ქალაქი, როგორც ეს ოდესღაც იყო, ანუ ქალაქს უნდა დაუბრუნდეს თავისი რეალური თვითმმართველობა და მას უნდა ხავდეს არჩეული მერი. გარდა ამისა, სოფლები რამდენიმე თემად უნდა ჩამოყალიბდნენ და თემსაც ასევე არჩეული გამგებელი უნდა ხავდეს. დღევანდელ შეხვედრა და დღევანდელმა შეხვედრამ ძალიან საინტერესო ჩაიარა. ჩვენ თუ მოსახლეობას იმის საშუალებას არ მიცოთ, რომ თავად გადაწყვიტოს, რომ თავის ქალაქში რა არის გასაკეთებელი წყალი, ფასადია შესაძლებელი გზა არის გასაკეთებელი, ასეთი საზოგადოებისგან ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებას ვერასდროს ვერ მივიღებთ. ამიტომ ამ შეხვედრების მიზანი არის, რომ მაქსიმალურად მოსახლეობას და დაინტერესებულ ადამიანებს აუხსნათ თუ რაში მდგომარეობს რეფორმის არსი და რა პერსპექტივები ჩნდება მას შემდეგ, რაც ეს რეფორმა იქნება გატარებული.